გამშვიდობისა თქვენ უყურებდა ასევე უსმენთ პირდაპირ საუბარს ეკა ბერიძესთან რადიო მაესტროს ეთერში FM 94.7-ზე. დღეს გავრცელებული ინფორმაციით ბიძინა ივანიშვილი, ირაკლი ალასანია და დავით უსუფაშვილი სამი პოლიტიკური სუბიექტისგან შემდგარ კოალიციას შექმნიან. შეთანხმება მიღწეულია ასევე ზვიაძიძეგურთან და კობა დავითაშვილთან, რომლებიც პიროვნულად მიიღებენ მონაწილეობას კოალიციისა და საარჩევნო ბლოკის სტრუქტურების საქმიანობასა და მართვაში. რა არის ცნობილი ბიძინა ივანიშვილის პოლიტიკური პარტიის შესახებ, რომელიც მომავალში უნდა შეიქმნას? პირდაპირი საუბარი დავით უსუფაშვილთან გვექნება. გადაცემის მეორე ნაწილში სად იქნება ქრისტიან-დემოკრატების ადგილი ორ პოლუსიან პოლიტიკურ სივრცეში? პირდაპირი საუბარი გიორგი თარგამაძესთან. ბატონ დავით, მოგესალმებით. გამარჯობათ. პირველ რიგში მინდა დავიწყო სულ ახლა ერთი საათის წინ გავრცელებული სიახლით, რომლის მიხედვითაც ეს არის რესპუბლიკური პარტიის ინფორმაცია, ბიძინა ივანიშვილის საკითხი განიხილება ევროკავშირის უმაღლეს წარმომადგენლებთან. უფრო კონკრეტულად რა შეგიძლიათ გვითხრათ ამის შესახებ? კიდევ ერთხელ დიდი მადლობა მოწვევისთვის. წუხარო ისევ აქ გვიწევს დღეს ჩვენ ეთერში გასვლა საველე პირობებში და მეც გადავწყვიტე ასეთი ფორმით შემოგვერთებოდით პროტესტის ნიშნად, სანამ არ გექნება თქვენი სტუდია, მანამდე ბიჯაკით არ გესტუმრებთ. რაც შეეხება დღევანდელ ინფორმაციას, ეს მართლაც მნიშვნელოვანი მოვლენაა. 8 დეკემბერს ბრიუსელში შედგა ევროპის ლიბერალური პარტიების ლიდერების, პრემიერ-მინისტრების, ევროკომისრების შეხვედრა, რომელზეც რეგულარულად ტარდება ხოლმე წლის განმავლობაში სამჯერ ოთხჯერ ასეთი ღონისძიება. ამ ღონისძიებაზე ხოფნისას მე მქონდა საუბარი ძალიან ბევრ მაღალი რანგის პოლიტიკოსთან ევროპიდან, მათ შორის ჰოლანდიის პრემიერ-მინისტრთან, ევროპარლამენტის ლიბერალური ფრაქციის ხელმძღვანელთან, ევროპის ლიბერალური პარტიის პრეზიდენტთან, ესა პარტია, რომელიც ევროპის ყველა ქვეყნიდან ლიბერალური პარტიების გაერთიანების ხელმძღვანელია. თქვენ და ირაკლი ალასანიას პარტია არიან წევრები? ამ ეტაპზე მხოლოდ ჩვენ, მათ რესპუბლიკელები წევრის სტატუსით, თავისუფლად დემოკრატებმა სულ ახლახან მიმართეს ამავე ორგანიზაციას გაწევრიანებისთვის. იქ პროცედურებია გასავლელი და დარწმუნებული ვარ, მალე ეს დასრულდება, მაგრამ დღევანდელი მდგომარეობით ამ სტატუსით მხოლოდ რესპუბლიკური პარტია ასარგებლობს, ამიტომ მე ვიყავ იქ. ამ შეხვედრების ორი თემა იყო იქ: ერთი, ევროპაში მიმდინარე ფინანსური კრიზისი, და რა თქმა უნდა ეს იყო ძირითადი საკითხი განხილვის, მაგრამ ძალიან ბევრი დაინტერესდა საქართველოს შექმნილი ვითარებით, იმიტომ რომ ბოლო თვეების განმავლობაში განვითარებული მოვლენები ევროპამდე რა თქმა უნდა აღწევს, თუმცა სახელმწიფო პროპაგანდა იქაც აქტიურად მუშაობს. იქ მართალია ზოგიერთ ტელეკომპანია ვერ მაუწყებლობს სხვა ენებზე, მაგრამ იქ სხვა მეთოდებით მუშაობენ. ამიტომ ბევრ საკითხზე მომიწია მე საუბარი და ამ საუბრების შედეგი ერთ-ერთი და ეს არ იქნება ერთადერთი იყო ის, რომ ორი დღის წინ ევროპის ლიბერალური დემოკრატიული პარტიის ლიდერი ბატონი ვატსონი, რომელიც წლების განმავლობაში ევროპარლამენტში ფრაქციის ხელმძღვანელი იყო ლიბერალურის, შეხვდა ევროკავშირის საგარეო საქმეთა უმაღლეს წარმომადგენელს, ქალბატონ ეშტონს, და ესაუბრა კონკრეტულად ბიძინა ივანიშვილთან დაკავშირებულ საკითხებზე. მას ჰქონდა ყველა ის ფაქტი და დოკუმენტი, რომელიც ამ საქმეს უკავშირდებოდა. ესაა მოქალაქეობის წართმევა, ესაა ის ბანკთან და სხვა ბიზნეს ორგანიზაციებთან შექმნილი ვითარება და ესაა ის პროპაგანდისტული ვაქანალია, რაც ქვეყანაში აწეული ამ ბოლო ორი თვის განმავლობაში, და ასევე სხვა საკითხები, კონკრეტული რეპრესიები ახლობლების, ოჯახის წევრების და სხვების მიმართ. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ღონისძიება, მნიშვნელოვანი მოვლენა, იმიტომ რომ ამ შეხვედრაზე ბატონმა ვატსონმა ევროკავშირის საგარეო პოლიტიკის წამყვან ფიგურას არამხოლოდ ფაქტები გააცნო, არამედ სთხოვა, რომ ეს საკითხი იქნეს წამოწეული საქართველოს ხელისუფლების წარმომადგენლებთან საუბრის დროს, რომ მიღებული იქნეს გამარტივები, რა ხდება ამ კონკრეტულ საქმესთან დაკავშირებით, და ასევე მიღებული იქნეს გარანტიები, რომ საქართველოში შეწყდება პოლიტიკური ნიშნით დევნა და ყველა პარტიას პოლიტიკოს მიეცემა არჩევნებში თავისუფალი მონაწილეობის საშუალება. მე როგორც გითხარით, ეს არის ერთი და არა ერთადერთი ამ თემებს, რა თქმა უნდა, გაგრძელება ექნება. ევროსაბჭო საპარლამენტო ასამბლეაზე იანვარ-თებერვალში შემოსალოდნელი მნიშვნელოვანი ღონისძიებები და იქ უკვე დაბევებულია ჩვენი ყოფნა და ამ საკითხების წამოწევა. ასე რომ ჩვენ ვიბძვით საერთაშორისო ასპარეზზე იმ სიმართლის გასატანად, რაც დადასტურებულია ფაქტებით. კიდევ ერთი დღეს გავრცელებული ინფორმაცია იმის შესახებ, რომ თქვენ და ირაკლი ალასანია ბიძინა ივანიშვილთან ერთად აპირებთ კოალიციის ჩამოყალიბებას. ნაციონალები დღეს აცხადებდნენ, რომ მოხდა თქვენი და ირაკლი ალასანიას თვით ლუსტრაცია.
Vidin Evanishvili, vistanats asotsirdeba qolastvis gasagebia amboben natsionaluri mozdraobis tsarmadgenebi, davit Usupashvilma da Irakli Alasaniam ki ubralo tvit illustratsia moaxtines. Akcenti ketdeba ziritadat თქვენს მიერ როგორც ისინი ამბობენ ამას დასავლური ღირებულებების უგულებელ ყოფაზე. Მე მაინტერესებს შეიცვალა თუ არა მართლაც რაიმე საგარეო პოლიტიკური ღირებულებების თვალსაზრისით მას შემდეგ რაც გაერთიანდით ივანიშვილთან და მან დაგასახელათ თავის პოლიტიკურ პარტნიორებად. Ნაციონალური მოძრაობის სისუსტეზე და თან მზარდ სისუსტეზე მიუთითებს კონკრეტულად IS ინფორმაციას და ასე წარმოჩენა მოვლენების, ესე იგი მათ სურთ საქართველოში ვინმე დააჯერონ რომ რესპუბლიკური პარტია თურმე 30 წელი ინახავდა საიდუმლოდ თავის დაუძლეველ ტოლვას რუსეთისკენ, თავის ესე ვთქვათ ფარულ ზრახვებს იმისთვის რომ ქვეყანა დასავლური კი არა ჩრდილოური თუ რაიმე სხვა მიმართულებით წაეყვანა, ეს 30 წელი ვახერხებდით ამას თურმე, უფრთხილდებოდით ამ ჩვენს ესე ვთქვათ ზრახვებს და აი ახლა ივანიშვილის გამოჩენასთან ერთად ჩვენ ეს გავამხილეთ და აღმოჩნდა რომ ჩვენ ვართ პრორუსები და ასე შემდეგ. ეს უბრალოდ იმდენად საფუძველს მოკლებული და იმდენად უაზრო პროპაგანდისტული ხრიკია, რომ ასე კომენტარიც კი ჭირს. გარდა ამისა, დღეს რატომ მოახდინა უსუფაშვილმა რაიმეს ლუსტრირება, ცოტა არ მესმის. მთელი ამ ორი თვის განმავლობაში ჩვენ ზუსტად იქეთ მივდიოდით, რაც დღეს ითქვა. და დღეს გამოცხადდა, რომ დიახ, ჩვენ სამი პოლიტიკური ძალა, ერთი ფორმირების პროცესში ყოფი, ბიძინა ივანიშვილის პარტია, რესპუბლიკური პარტია, თავისუფალი დემოკრატები, შევთანხმდით იმაზე, რომ კოალიცია ოფიციალურად გაფორმდება მაშინვე, როგორც კი ბიძინა ივანიშვილის პოლიტიკური პარტიის ფორმირება დასრულდება. თავისთავად ეს პროცესი არ არის მოსალოდნელი, რომ ორ დღეში დასრულდეს, მაგრამ არც ბევრი თვე არ გაიწელება. რაზე ეს ვადები დამოკიდებული? ვადები დამოკიდებულია ბიძინა ივანიშვილის მოქალაქეობის საკითხზე და ასევე იმაზე, რომ ბატონი ბიძინა ძალიან სერიოზულად უდგება ამ საქმეს. და პოლიტიკური პარტიის შექმნა ეს არ არის ისეთი მარტივი და ორ დღეში გასაკეთებელი საქმე. მე დარწმუნებული ვარ, მას ძირითადი მონახაზი და ძირითადი გეგმები მზად აქვს, მაგრამ ამ პროცესს ჭირდება დრო და ეს ჩვენ ხელს არ გვიშლის მუშაობაში. მე მინდა ყველას, მათ შორის ნაციონალური მოძრაობის პროპაგანდისტებსაც და თავად მათაც, კიდევ ერთხელ და კიდევ მეტი უთხრა, დიახ, ჩვენ უკვე დავიწყეთ ჭიდრო თანამშრომლობა. ძალიან მალე გაიხსნება ოფისები მთელ საქართველოში, სწორედ აი ამ სამი სუბიექტის შემადგენლობით ჩვენ საერთო სტრუქტურებზე ვმუშაობთ. მანამდეც, იმიტომ რომ ფორმირების პროცესში მყოფი პოლიტიკური ძალა, ანუ არარეგისტრირებული კავშირი არის ასევე მონაწილე ამ საქმის, იმიტომ რომ ამ ვთქვათ სამი სუბიექტისგან შემდგარ სისტემას ექნება თავისი ცენტრალური სტრუქტურები, ადგილობრივი, რეგიონული და ასე შემდეგ. გარდა ამისა, ჩვენ მუშაობთ ჩვენი რესურსების ინტეგრაციაზე, ერთიან პიარზე, ერთიან ორგანიზაციულ სისტემაზე, საარჩევნო ინფრასტრუქტურაზე და ასე შემდეგ. გარდა ამისა, დღესვე ითქვა, რომ კონკრეტული შეთანხმება შედგა ზვიაძიძის გუნდთან და კობადავითაშვილთან, იმის თაობაზე, რომ ისინი დღეიდან ჩაერთნენ აი ამ სისტემის, პოლიტიკური სისტემის მუშაობაში, ჩაერთნენ, ვთქვათ, სრულფასოვნად, პიროვნულად, მაგრამ პიროვნულად ეს არ ნიშნავს, რომ მხოლოდ ისინი, აქ საუბარია სწორედ იმ გუნდებზე, რომელიც დგას ხალხის პარტიის და კონსერვატული პარტიის უკან და მოხდება ჩვენი რესურსის გაერთიანება ისევ და ისევ საერთო საქმისთვის. რაც შეეხება საარჩევნო ბლოკის საკითხს, ჩვენ ვთქვით, რომ ეს სამი პოლიტიკური ძალა, რესპუბლიკელები, თავისუფალი დემოკრატები, ბიძინა ივანიშვილის უკვე შექმნილი პარტია, ჩვენ აუცილებლად შექმნით საარჩევნო ბლოკს მომავალი საპარლამენტო არჩევნებისთვის. ამ ბლოკს ექნება ის მიზანი და ამოცანა, რაც უკვე დიდი ხანია გაცხადებულია ქართული საზოგადოებისთვის, თუმცა არ არის გამორიცხული სხვა პოლიტიკური ჯგუფების. ანუ ეს არ იქნება სამპარტიული ჩაკეტილი სისტემა? ეს არ არის ჩაკეტილი, მაგრამ ჩვენ ყველას ვეუბნებით ამ შემთხვევაში, მტერსაც, მოყვარესაც, ნეიტრალურსაც, დაუინტერესებელსაც, დაინტერესებულსაც ვეუბნებით, რომ ეს სამი ჩავთვალოთ, რომ შემდგარი ფაქტია, ჩვენ არავის და არაფერს არ დაველოდებით იმ ნაბიჯების გადასადგმელად, რაც გადასადგმელია პოლიტიკურ ცხოვრებაში. ძალიან მალე ეს იქნება თვალნათელი ყველა სოფელში და ყველა ქალაქში. ამით ჩვენ მხოლოდ ეს ვთქვით. დამასობაში ის პრინციპი, რომ კარები ღია და პოლიტიკური ხედვების და ბევრი სხვა დეტალის შეჯერების შემთხვევაში არ არის გამორიცხული სხვა პოლიტიკურ ძალებთან თუ პოლიტიკოსებთან, საზოგადო მოღვაწეებთან, ისევე როგორც ზიზიგურთან, დავითაშვილთან,
სხვებთანაც ასეთი საუბრები გაგრძელდება და არ არის გამორიცხული რომ კიდევ უფრო გაფართოვდეს. ამაზე ოდნა მოგვიანებით, ანუ რომელ ოპოზიციურ ძალასთან რა ურთიერთობა შეიძლება იყოს, ისევ ვისაუბრებთ. ეხლა კი რამდენიმე მესიჯი ასევე ხელისუფლების, რომელზეც მაინტერესებს თქვენი პასუხი. ერთი. Ეს არის დაბრუნება წარსულში, რომელიც ასევე ტრიალებს რამდენიმე დღის განმავლობაში, მას შემდეგ რაც პრეზენტაცია იყო ქართული ოცნების. Ამის საფუძველს თქვენი აზრით მართლაც იძლეოდა თუ არა დარბაზში მსხდომი საზოგადოება. Თუმცა იქ ასევე აქცენტი ხდებოდა იმაზე, რომ ეს არის სხვადასხვა მოსაზრებების, სხვადასხვა პოზიციების მქონე ადამიანების ერთიანობა. ბიძინა ივანიშვილმა საჯარო გამოსვლების პირველივე შემთხვევებში ამას გაუსვა ხაზი და სწორედ ეს იყო ერთ-ერთი, რაც დაემთხვა ჩვენს ხედვებს და რესპუბლიკელები ამას დღეს არ ვამბობთ. Რომ შეცდომა იყო, ტრაგიკული შეცდომა ნაციონალური მოძრაობის მხრიდან საქართველოში ჟამთა აღწერის დაწყება 2003 წლიდან და ვარდების რევოლუციიდან. ჩვენ წარსულში კი არ ბრუნდებით, ჩვენ წარსულზე უნდა ავაშენოთ ჩვენი მომავალი. Და ამ თავყრილობაზეც ითქვა ფილარმონიაში, რომ ჩვენ არც 2012 წელი წარმოგვიდგენია ახალი წელთაღრიცხვის დასაწყებად ამ ქვეყანაში. საქართველო არის სწორედ რომ წარსული და იმ წარსულზე უნდა ავაშენოთ მომავალი. ეს არ ნიშნავს სულას უკან, მაგრამ ეს ნიშნავს ფესვების არ გადაჭრას, თაობების არ გაწყვეტას. ჩვენ არ ვაპირებთ 8 წელი მართოთ ქვეყანა და მერე გაგვახსენდეს, რომ 45-დან 60 წლამდე ასაკის ადამიანები თურმე უკიდურეს გასაჭირში არიან. როგორც ეს სააკაშვილს გაახსენდა 2003 წელი. საუბარი იყო კონკრეტულ ფიგურებზე, რომლებსაც აიგო კიდეც ანტიპიარი. ეს ახლა პიარ ტექნოლოგიურად რომელიღაც კონკრეტულ სახეს რომ აიტაცებენ და გააპიარენ იმ მასში დარბაზში შიგნით თუ არ ვცდებიყო 2000-ზე მეტი ადამიანი და გარეთ იყო ამაზე რამდენჯერმე მეტი ადამიანი. რასეუბნებიან იმ ადამიანებს, რომელთა კადრები არა აქვთ ამოღებული ამ შემთხვევაში სახელმწიფო ტელევიზიებს და არ აპიარებენ. იმ ადამიანების სახეები იქნება გვანახონ, ვინ არიან ისინი? წარსულის ადამიანები არიან, რუსები არიან, შევარნაძეს მიყვებიან საფლავში, თუ ვინ არიან ესენი? აი ამაშია საქმე, ამ კიდევ მეორე პიარ ხრიკებით შეუძლებელია საზოგადოების შეცდომაში შეყვანა. ამით მე შტაბის წლებმა ხდება, რომ უფრო რაღაც საკუთარ რაღაც გაუკმარტებულ ფსიქოლოგიურ მოთხოვნილებებს იკმაყოფილებენ. რაღაცა ხო უნდა თქვან და როცა სათქმელი არაფერი აქვთ, იმიტომ რომ რაც ითქვა 11-ში და მანამდეც იმდენად არგუმენტირებული და დასაბუთებულია. კერძოდ ის რომ ამ ხელისუფლებამ ვერ შეძლო ვერც ერთი დაპირების შესრულება. ვერც სიღარიბე დაძლია ამ ქვეყანაში, ვერც სამართლიანობა დაამკვიდრა ამ ქვეყანაში, ვერც ტერიტორიები დაიბრუნა და საქართველო ვერ გაამთლიანა, ვერც ეკონომიკა ვერ წაიყვანა წინ, ვერც სოფელი გადაარჩინა იმ სიღატაკეს, რაც დღესაა გამეფებული. ძირითადი დანაპირები, რაც ჰქონდა, ვერც ერთი ვერ შეასრულა. კორუფციიდან განდევნა ქვედა ფენები და კორუფციაში ჩაეფლო თავად ხელისუფლების უმაღლესი ეშელონები. ანუ ეს ყველაფერი არის იმდენად აშკარა და იმდენად მოცემულობაა, რომ მიხეილ სააკაშვილის ხელისუფლებაში დარჩენა შეუძლებელია და ამას იმდენად კარგად გძნობენ თავად სააკაშვილის გუნდის წევრებიც, რომ უბრალოდ არგუმენტი არ დარჩათ და ეკიდებიან ასეთ ამბებს. ამიტომ მე კიდევ ერთხელ ვამბობ, რესპუბლიკური პარტიის სახელით ვამბობ, ჩემი პირადი სახელით ვამბობ, აი კოალიციის, რომელიც მალე შეიქმნება, დიახ, ჩვენ მომავალ ნაბიჯებს ვდგავთ წარსულის გათვალისწინებით. ჩვენთვის 60 წელს გადაცილებული, 80 წელს გადაცილებული, 40 წელს გადაცილებული ადამიანები არიან ისეთივე მოქალაქეები ამ ქვეყნის. მათ ისევე შეუძლიათ ამ ქვეყნისთვის ფსიკეთის მოტანა. ისევე შეუყვართ ეს ქვეყანა, როგორც იმ 20-24 წლის ბიჭებს და გოგონებს, რომლებიც ამ ხელისუფლების მიერ ძალიან ხშირად შეცდომაში არიან შეყვანილი და კარგ საქმეს არ ემსახურებიან. აი თუ ამას გვიკიჟინებენ, რომ წარსულისკენ იყურებითო, დიახ ვიყურებით და გავიხედავთ. და არა მარტო იმ ადამიანებისკენ, ვინც დღეს არიან საქართველოში ცოცხლები, ჩვენ ვიყურებით კიდევ უფრო წინ. ჩვენ ვიყურებით იმ წინაპრებისკენ, იმ მოაზროვნეებისკენ, იმ ადამიანებისკენ, რომლებმაც ქვეყანა დღემდე მოიყვანა. მაგრამ კიდევ მეორე, ვიყურებით არა იმიტომ, რომ უკან წავიდეთ, არამედ იმიტომ, რომ კარგად გვახსოვდეს, საიდან მოვდივართ და არ გავიმეორებთ ის უბედურება, რაც გააკეთა სააკაშვილმა. მენტალური რევოლუცია, ახალი ქართველის გამოყვანა, რაღაცა ინკუბაციური სისტემის შექმნა და ამითი დამახინჯება ყველაფრის, პირველ რიგში მოქალაქის. თუმცა ბუნებრივია, რომ საზოგადოება ითხოვს სიახლეებს. სიახლეებს ელიან თქვენგან თქვენი ოპონენტებიც, რომლებიც
პრეზენტაციის შემდეგ ამბობდნენ, რომ ახალი არაფერი არისო, ანუ ახალი ვერაფერი ვერ გაიგეს და ახალი ვერაფერი ვერ ნახეს. Მე მაინტერესებს, რა სთავაზობთ განსხვავებულს თქვენ დღეს, საზოგადოებას, თქვენ სამომრჩევლოს და ყველას საერთოდ საქართველოს, რის გამოც სწორედ თქვენ უნდა დაგიჭირონ მხარი, თუმცა მოდი პირდაპირ საუბარი ამ თემაზე გავაგრძელოთ სარეკლამო ბლოკის შემდეგ, გადაცემაში რეკლამის დრო. Თქვენ უყურებთ ასევე უსმენთ პირდაპირ საუბარს რადიო მაესტროს ეთერით, დავით უსუფაშვილია ჩვენი სტუმარი. ბატონო დავით, რაც შეეხება სიახლეს, კიდევ ერთი გზავნილი, რომელიც ტრიალებს ნაციონალურ ტელეარხებზე, ეს არის ის, რომ თქვენ ახალი ვერაფერი ვერ შესთავაზეთ საზოგადოებას. რა შესთავაზეთ ახალი, მე ასე დავსვამ კითხოს. ჩვენ არ ვაპირებთ სიახლეების შეთავაზებაში, გავეჯიბროთ ხელისუფლებას და სადმე მყინვარწვერის მიდამოებში რამე ახალი ქალაქის მშენებლობა დავიწყოთ და ეს იყოს ჩვენი ახალი ინიციატივა. ჩვენ არ ვაპირებთ ხელისუფლებას გავეჯიბროთ იმ ტიპის სიახლეებში, რომელსაც მიხეილ სააკაშვილი დღეში სამს იგონებს და მერე სამ დღეში ცვლის მათ და ძეგლებს დაატარებს აქეთიკე და ასე შემდეგ. ამითი თვლიან ისინი, რომ რამე ახალს თავაზობენ საზოგადოებას. ჩვენი სიახლე საზოგადოებისთვის იქნება უპირველესი და ყველაზე მთავარი. ხელისუფლება იქნება ყველას ხელისუფლება. იმათიც, ვინც ამ ახალ ხელისუფლებას მხარს დაუჭერს და იმათიც, ვინც მას მხარს არ დაუჭერს. ეს იქნება ყველაზე მნიშვნელოვანი, რომელიც აუცილებელია მართლა სახელმწიფოს შექმნისთვის. დასრულდება ის ეპოქა, როდესაც თუ ჩემიანი არ ხარ, მაშინ ვერც ბიზნეს გააკეთებ, ვერც კონკურსში გაიმარჯვებ, არც ქუჩაში გაივლით ამამად და ვერც არჩევნებში მიიღებ და მიიღებ თავისუფალ გადაწყვეტილებას. ანუ ჩვენ საქართველოს და საზოგადოებას ვთავაზობთ იმ სიახლეს, რომ მომავალი ხელისუფლება ყოველი მოქალაქის ხელისუფლება იქნება. რითი მიიღწევა ეს? ეს მიიღწევა და ეს იქნება სიახლე. დაბალანსებული კონსტიტუციური მოდელი, როდესაც მომავალ პრეზიდენტს თუ პრემიერ-მინისტრს არ ექნება ძალაუფლების 90% ერთ ხელში კონცენტრირებული. ეს იქნება სამართლიანი სასამართლო. რითი მივახცევთ ამას? იმითი, რომ მოსამართლეებს გავათავისუფლებთ პროკურორების ყმობისგან. მართლა აქტია გამოსაცემი მოსამართლეების გათავისუფლების ამ თვალსაზრისით. სიახლე რა იქნება? სიახლე ის იქნება, რომ ბიზნესი, წვილი თუ წვრილი, სოფლის დონეზე თუ ქვეყნის დონეზე, არ იქნება სახელისუფლებო ჩინოვნიკების და მათი ოჯახის წევრების მონოპოლია. და ყველას ექნება საშუალება თავისი უნარჩვევებიდან გამომდინარე და თავისი შრომიდან გამომდინარე მიაღწიოს წარმატებას. რა იქნება სიახლე? სიახლე ის იქნება, რომ ჩვენ გაზაფხულზე 30 ლარს კი არ დაურიგებთ გლეხებს საგაზაფხულო სამუშაოების ჩასატარებლად და მანამდე მთელი წლის განმავლობაში 300-400 ლარს კი არ ამოვაცლით ჯიბიდან სხვადასხვა ჯარიმების სახით, მაღალი გადასახადების სახით, სახელმწიფო მომსახურების, საჯარო მომსახურების ობიექტებში დაწესებული ისეთი ფასებით, რომელთა გადახდით მართლაც ვაღარიბებთ, ვაღატაკებთ ისედაც გაღატაკებულ ხალხს და მერე 30 ლარს გადაუგდებთ ხოლმე სამადლოდ, რომ ვითომ ზრუნავთ მათზე. ამას გავაკეთებთ. საგადასახადო სისტემას, შემოსავლების სისტემას გავასწორებთ. შეიძლება დღეს ადამიანი, რომელიც საარსებო მინიმუმზე ნაკლებს იღებს შემოსავალს ხელფასის სახით და მას სახელმწიფო კიდე წილში უჯდება, ასე ვთქვათ, 20% მიაგ რისთვის? იმისთვის, რომ სააკაშვილმა მორიგი კონცერტი ჩაატაროს, მორიგი თვითმფრინავი იყიდოს, მორიგი სასახლე აიშენოს საქართველოს სხვადასხვა კუთხეებში. ანუ სოციალური სამართლიანობა, რომელიც გულისხმობს არა ადამიანების გათანაბრებას, არამედ ადამიანებისთვის თანაბარი შანსის მიცემას. ამას პირდებით საზოგადოებას. საგარეო პოლიტიკაში რას პირდებით სიახლეს? სიახლეს პირდებით იმას, რომ ჩვენ ევროატლანტიკური, ევროპული ინტეგრაცია და ნატოსკენ სვლა, ეს იქნება სოლიდური ქვეყნის სვლა და არა ისტერიკაში ჩავარდნილი. ეს არის ის თემა, რომელსაც ასევე უკეთებენ ანტიპიარს სახელისუფლებო არხები. მოდით უფრო დავკონკრეტდეთ ნატოს თემაზე. ორი დღის წინ ირაკლი ალასანიამ ამ ეთერში განაცხადა, რომ ნატო მიღწევადია ტერიტორიული პრობლემების მოგვარების შემდეგ, რაც ასევე იქცა შემდეგ საუბრის თემად. თქვენ როგორ ფიქრობთ, ანუ რა დონის მიზანია, რა დროის მიზანია ნატო საქართველოსთვის? პირველ რიგში რა იქნება სიახლე კონკრეტულად, ვთქვათ, იმ ძალის მხრიდან და რესპუბლიკელების მხრიდან? ის, რომ ასეთი მნიშვნელოვანი საგარეო პოლიტიკური საკითხები არ იქცევა შიდა პოლიტიკური, ეს ვთქვათ, ხელის გადაწევა გადმოწევის საგნად და ამით არ დაზარალდება ქვეყანა. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი.
იმიტომ ნატოში გაწევრიანება ეს არ ნიშნავს რაღაცა რომელღაც კლუბში გაწევრიანებას, რომ მივავთ და რაღაც დოკუმენტ შევავსებ და შევალთ სადღაც. ნატოში გაწევრიანება ეს არის კომპლექსური პოლიტიკური პროცესი, რომელსაც თან ახლავს ძალიან სერიოზული სამუშაო ნატოს წევრებთანაც, უშუალოდ ნატოს წევრებთანაც და არა ნატოს წევრებთანაც. ამ ვითარებაში და ამ პროცესში საჭიროა სოლიდური სერიოზული ნაბიჯების გადადგმა მუდმივად წინ, მუდმივად დაახლოება. მიხეილ სააკაშვილმა, როდესაც 2007 წელს გამოგვიცხადა, რომ 2008 წელს ჩვენ ვიქნებოდით ნატოს წევრი, ეს იყო კატასტროფული შეცდომა. ამით მიხეილ სააკაშვილმა იმ მომენტში მიიღო მისთვის საჭირო მხარდაჭერა მოსახლეობის გარკვეული ნაწილის მხრიდან, იმიტომ რომ ეს უსაფუძვლო იმედი გაუღვივა. და შემდგომ ჩვენ მივიღეთ ძალიან ძიმე დარტყმა ამასთან დაკავშირებით. ჩიკაგოს სამიტთან, რომელიც გვიახლოვდება, ნატოს წევრ ქვეყნებთან, ელჩებთან, თავრობის წარმომადგენლებთან და ყველასთან. ჩემი პირადი საუბრის თემა მუდმივად არის შემდეგი, რომ ძალიან გთხოვთ ამ სამიტზე საქართველოს დაუჭირეთ მხარი და არ ჩათვალოთ, რომ მიხეილ სააკაშვილი და მისი ხელისუფლება თავისი უამრავი შეცდომით, ეს არის ის საუკეთესო შესაძლო ხელისუფლება, რაც ქართველებს, საქართველოს მოქალაქეებს შეიძლება გვყავდეს და მისი უარგისობის გამო ნულ დაგჩაგრავთ და დასჭით საქართველოს. მაგრამ რას გულისხმობთ ამ შემთხვევაში მხარდაჭერაში? მხარდაჭერაში გულისხმობ იმ რეალური მეტის მინიჭების პერსპექტივას. სწორედ იმის მიღებას, რომელიც ვერ მიიღება, გამოგვიცხადეს წარმატებად რამოდენიმე წლის წინ. წინ გადადგმული ნაბიჯები. მაგრამ კიდევე მეორე, ეს იმდენად მნიშვნელოვანი სახელმწიფოს აი შედგომა, არ შედგომის თემა, რომ მისი სპეკულირება და აი ამ ტელეეთერებში ამის გამოტანა, როგორც აი ზეგმე სამხმას მეც მივიღებთ, ოთხს მეც დავკარგავ, ამ ტიპის თემად ეს არის უდიდესი უპასუხისგებლობა. მაგრამ რამდენად შესაძლებლად მიგაჩნიათ იმ ტერიტორიული მთლიანობის პირობებში, რაშიც იმყოფება დღეს საქართველო, ნატოში გაწევრიანება? თუ თქვენს როგორც ალასანიას ფიქრობთ, რომ ჯერ უნდა მოვაგვაროთ ეს პრობლემა და შემდეგ გავხდეთ ნატოზე, გავიხსენებ ძალიან დიდი ბოდიში მაყურებლისთვის უბრალოდ, თუნდაც კვიპროსის მაგალითს, ორივე ქვეყანა, ვისაც აქვს კონფლიქტი კვიპროსის ტერიტორიაზე, არიან ნატოს წევრები, თუმცა თვითონ კვიპროსი სწორედ იმის გამო, რომ ორად არის გახლეჩილი, არ არის ალიანსის წევრი. ანუ აქედან გამომდინარე საქართველოს რა პერსპექტივა აქვს? საქართველოს მდგომარეობა იმიტომ არის რთული ტერიტორიული მთლიანობის აღდგენის თვალსაზრისითაც და ნატოში გაწევრიანების თვალსაზრისითაც, რომ ეს პრობლემები რა თქმა უნდა ურთიერთკავშირშია. ნატოს არაერთხელ აქვს გაცხადებული და ეს ქონდა 2008 წლის აგვისტოს პრობლემებამდე, რომ ტერიტორიული მთლიანობის აღდგენა და კონფლიქტების საბოლოოდ მოგვარება, ეს არ არის წინაპირობა საქართველოს ნატოში ინტეგრაციის. ეს განცხადება და ეს განაცხადი რჩება ძალაში. 2008 წლიდან იმ აგვისტოს ტრაგიკული შეცდომის შემდეგ, რაც საქართველოს ხელისუფლების მხრიდან ტრაგიკული შეცდომის და რუსეთის მხრიდან გეგმაზომიერი და განხორციელებული პოლიტიკის შემდეგ, საქართველოს ტერიტორიების ნაწილი არამხოლოდ ოკუპირებულია, არამედ რუსეთს აღიარებული აქვს როგორც დამოუკიდებელი სახელმწიფოები. რა თქმა უნდა, ჩვენ ყველაფერი პირველ რიგში უნდა გავაკეთოთ იმისთვის, რომ დემოკრატიული სამყაროს მხრიდან ამ ეგრეთ წოდებული სახელმწიფოების არაღიარების პოლიტიკა გაგრძელდეს და ეს იყოს შეუქმნელი. ეს არის ჩვენ ახლა უფსკრულთან სადაც ვიმყოფებით, უნდა რაღაცებს ჩავეჭიდოთ. პირველი არის ეს. მეორე, ნატოში ინტეგრაციის პროცესის წინ წაწევა. თუ ჩვენ საკუთარ თავს ან ნატოს დაუთქვამთ რაღაც თარიღებს, რაი 2014 წლამდე უნდა მიგვიღოთ ნატოში, ჩვენ ვერასოდეს ვერ შევალთ ნატოში. იმიტომ რომ ეს თარიღები და ეს დათქმები, რომ აი ამ შემთხვევაში შევალთ, იმ შემთხვევაში ვერა, ეს პირველ რიგში ტრისტის ქვილზე ასხამს წყალს. ამიტომ ძალიან თქო ყველა მოქალაქეს ამ საკითხებს დაუკვირდეს. ნატოში ინტეგრაციის პროცესი და საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის აღდგენის პროცესი, ეს არის პარალელური პოლიტიკური პროცესები და აქ რაიმე დიდი ესე ვთქვათ გარღვევა, რომ აი ვсё საქართველოს უკვე თავისუფალია რუსეთის ოკუპანტების ჯარებისგან და ჯერ ნატოში ინტეგრაცია შეფერხებულია, ან აღარ არის წინ ნაბიჯები გადადგმული, ეს არის შეუძლებელი. მეორე მხრივაც, ნატოში სრული ინტეგრირება საქართველოსი ამ პრობლემებში პროგრესის გარეშე ასევე არის შეუძლებელი და ჩვენ გვინდა დანარჩენი საქართველო ნატოში იმის ფასად, რომ ოკუპირებული ტერიტორიების საკითხი უბრალოდ გადაიდოს არა 4 წლით ან 10 წლით ან არამედ რაღაც 50 წლით. ეს ხომ არ გვინდა. ამიტომ საკითხის ასე დასმა,
რომ ეს გვინდა თუ ის გვინდა. ჩემი აზრით არის არასწორი. ჩვენ გვინდა ორივე, ორივე მიმართულებით საჭიროა გააზრებული პოლიტიკა, არა იმ ტიპის პოლიტიკა, მაგალითს მოვიყვან, როგორიც იყო მაგალითად ჩერქესთა გენოციდის აღიარება. Რომ აი რუსეთო შეხო ეს მიქენი მე აქ ჩემს ქვეყანაში. მე კიდე ახლა იქ რაღაცას ასეც გავაკეთებ. Რა მივიღეთ ამით? Რაიმე პოზიტიური შედეგი მიიღო საქართველოს ამით? Ვერაფერი ვერ მივიღეთ. Ამის ნაცვლად საჭიროა რომ საქართველოს ის ტერიტორია, რომელზეც იურისდიქცია ვრცელდება დღევანდელი ხელისუფლების და გავრცელდება მომავალი ხელისუფლების, ავაწყოთ და მოვაწყოთ ისე, რომ ევროპას, ნატოს წევრ ქვეყნებს კითხვის ნიშანი კი არ ქონდეთ, რომ აი ეს ქვეყანა არის თუ არა ნატოს სტანდარტების მქონე. Არამედ პირიქით სინდისმაში აწუხოს, რომ ეს ქვეყანა ხო ჩვენი ორგანული ნაწილია, თავისი წესრიგით, თავისი ბიზნეს გარემოთი, თავისი დემოკრატიული ინსტიტუტებით, პასუხისმგებლიანი მოქალაქეებით, ანგარიშვალდებული მთავრობით, პასუხისმგებლიანი ოპოზიციით და ესე იგი ჩვენ მათ უნდა გაუჩნდეთ ეს განცდა, კითხვები კი არ უნდა ქონდეთ. Პირიქით უხერხულობა უნდა ქონდეთ, რომ ეს ქვეყანა ჯერ კიდე არ არის ნატოს წევრი. ამიტომ ეს არის ძალიან სერიოზული თემა. მე მიმართავ ყველას ამ შემთხვევაში, ჩემ თავსაც, ხელისუფლებასაც, ოპოზიციის იმ ნაწილსაც, რომელიც ახლა გარკვეულ უხერხულობაშია და ხშირად იქით-აქეთ აწყდება და თურმე უხერხულობაშია, ჯობია საკუთარ თავს დააბრალონ და ასე ვთქვათ, გაღიზიანებული პოზიციებიდან შეეშვან საუბარს, მე ყველას მიმართავ. გულისხმობ იმ ხალხს, რომელიც ძალიან ხშირად ხელისუფლებაზე უფრო მეტად ხელისუფლობს ხოლმე და ხელისუფლებაზე უფრო მეტი ოპონირებას იჩენს იმ ინიციატივებისადმი, იმ ძალისადმი, რომელიც გამოჩნდა. მე არ ვიცი, ზოგს რაღაცა არ ესიამოვნა, არ მოეწონა, თვლის რომ ამისი პოლიტიკური ძალისთვის ვეღარ არის ისეთი ხელსაყრელი მდგომარეობა. ყველას ვურჩევ, ცივი წყალი დალიოს და ქვეყნის აღშენებლობის და ქვეყნის წინსვლის საქმეს სერიოზულად მოვკიდოთ ხელი. მე ამ შესავალს რატო ვაკეთებ? მე მინდა ყველას მიუმართო, ყველა კოლეგას ამ შემთხვევაში პოლიტიკაში, რომ ქვეყნისთვის სასიცოცხლო მნიშვნელოვან საკითხებს ნუ ვაქცევთ შიდა პოლიტიკური კონიუნქტურის და შიდა პოლიტიკური პიარის საჯიჯგნად. იმიტომ რომ საქართველოს ნატოში გაწევრიანება, რომელზეც მე არ ვიცი ამ წუთში ასპარეზზე, პოლიტიკურ ასპარეზზე მყოფი პარტიებიდან ვინ არის ამის წინააღმდეგი და რომ რაღაცაში, რომელშიც ყველანი თანახმავართ, მოდი ამაში მაინც შევთანხმდეთ და აქ ნუ ვეძებთ რაღაცა იმას, ნუ უკირკიტებთ რაღაცებს, რაც არ არის სინამდვილეში. ამ ნაწილში მაინც შევთანხმდეთ და უთხრათ ქართველებსაც და უცხოეთსაც, რომ ხალხო, აი ეს შეთანხმებულია, ჩვენ ახლა იმაზე ვდავობთ, სწორად იხარჯება თუ არა ბიუჯეტის ფული, სწორად მართავს თუ არა ეს ხელისუფლება ამ ქვეყანას, მოქალაქეები ვინ სოციალურად გაჭირვებული არიან, მათ მიმართ პროგრამები სწორია თუ არ არის სწორი. განათლების სისტემაში ამ გაუთავებელი რეფორმებით ჩვენ ვიღებთ უფრო განათლებულ ახალთაობას თუ პირიქით სერიოზული პრობლემების მქონე ახალთაობას და არაკონკურენტუნარიან თაობას? მოდი ამაზე ვიკამათოთ და რაზეც შეთანხმებული ვართ, რასაც ასე ვთქვათ, მართლა საერთო საზოგადოებრივი კონსენსუსი სჭირდება და რაც ერთადერთია, რომელსაც შესაძლოა მივახციეთ ამ ქვეყანაში ამ უბედურებების ფონზე, ამას მაინც გაუფრთხილდეთ. ძალიან დიდი მადლობა. დავით უსუფაშვილი იყო ჩვენი სტუმარი. რეკლამის დროა გადაცემაში. რეკლამის შემდეგ გიორგი თარგამაძესთან ერთად დაბრუნდებით.